გაუმარჯოს. ჩემი საფალი მან დევს ნინო. თუ გარეთ დევს? აუ, გარეთ არა. კაი, არ მინდა. გამარჯობათ. დღე მშვიდობის, ცოტა ადრე მოვედი დღეს. 6:25, მაგრამ დაახლოებით 5-ზე უკვე სახლში ვიყავი. ეხლა უნდა ვნახო, როდის გავაკეთე შეკვეთა და რამდენ ხანში მოვიდა. თემურა მოვიდა, ხარ ხომ თემურა და ვნახოთ. ესე იგი, შეკვეთა გავაკეთე. სად უნდა ვნახო? მოიცა. ეხლავე გეტყვით, როდის ვნახე, როდის გავაკეთე. 4-ში. დღეს არის 10. ერთი კვირაც არ დაჭირდა, რა მაგარია. და ეს შეკვეთა მომიტანა GFS. აი ცისფრათა ხატია. აი ეგ. ეგ არის. ნახოთ. ესე მოვაბრუნო, ცოტა შორს მინდოდა და მოუყვეთ აქ. მარტყოფის, ავადმყოფის უბანი და რამდენი ნივთია 7. მახსოვს რა თქმა უნდა, ვერიც გამოვიწერე. არა და სულ ვამბობ, აქედან არ უნდა გახსნა. აი ეს შავი დირკები რო აქვს, აქედან უნდა გახილო. აი ამ იმამდე იხევა. ეს ეხა 30 ცალია, კაი რა. 30 ცალი შევუკვეთ, 30 ცალი უნდა ყოფილიყო. თან შევამოწმოთ. მე ვიყიდე აი ეს. რაოდენობა 30 ცალი წესით, რა ვიცი, არ დავაკვირდი, დავიჭირო? 30-40 ცალიო. თმის ამაგრები. დავთვალე, შეიძლება იყოს. არ ვიცი, შეიძლება კიდევაც დევს. რატო ანუ მუქდება ეკრანი, მზე რო იმაშვება, მეც ჩავკეტო. დაბლოკილია ეგ ექსპოზიცია. ვაიმე ცოტა დიდები ჩანდა იქ ხარ ხნო ძალიან გეწოებია. მაგრამ კაი მყარი ჩანს. დავთვალოთ და მერე ვნახოთ როგორ შევიკრავ. ესე არ იმაშვება ხოლმე კაცო, არ მაიმუნობს ხოლმე და რატო? აი ამასთან რო ვზივარ. უკანიდან განათება რომ მაქვს, მაგიტომ მაიმუნობს. მოდი დავთვალოთ. შავები მინდოდა რომ მეტი ყოფილიყო, მაგრამ ორი ცალია. 2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16, 18, 20, 22, 24, 26, 28, 30-ია ზუსტად. ანუ აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერ დათვალე და მერე იჩხუბეო. კიდე კაი ის ქალბატონი აღარ გვიყურებს თმებზე, რომ ცუდად ხდება ხოლმე. მოდი შავები რო არ გავტეხოთ, სხვა დავტესტოთ. ძალიან საყვარელო არის, ოღონდ მართლა. რა საყვარელო? ნახეთ. მე ეს ცოტა რაღაცა ისეთი მოსაჭე. აუ, ძალიან კარგებია. თან ფერი ისეთი ნაზია, რომ ანუ არ იყვირებს რა, რო გაიკეთო, ნახეთ რა კარგები. მშვენიერი. მოიცადე დავიმაგროთ. ეხლა ეს აღარ მინდა შვილო, ეს რა არის. ეხლა იცი რასავით ვიქნები? TikTok-ზე რო ქალი არის შპილკებით რო დადის ხოლმე, ხო იცი თუ და TikTok-ზე რაღაც გამახსენდა და უნდა გითხრათ ეხლა. ვინც ინფორმირებულია და იცის TikTok-ის ამბები და შედის და რაღაც ასე თუ ისე. დედა რა კარგად დამიჭირა. დაგიჭერდა ქალ 24 ცალი გაიკეთე. რაიმე. ჩემ და თავად მოუწესრიგებელი მომსვლელის რა. აი აქ მოიშვირა. ესე რა პრობლემა?. იდეალურია. <laughs> ძალიან იდეალურია, მოკლედ, ეხლა დავიწყოთ. ეს არის 30 ცალი. არც ერთი არ დააკლდეს. არ ვიცი. ხო ლამაზად მაგ. არ მიჭერს, მთავარი ეგაა. აა, ვაიმე რა ძალიან მყლარწივით არის. მოკლედ ეს არის, სულ მინდოდა ამის გამოწერა. ეხლა რა არის ეს? ან კიბეებზე ასვლა ჩასვლისას უფრო. არ ვიცი როგორ ვახერხებ, რომ ქუსლს ვარტყავ კიბეს. და წარმოიდგინე რამდენჯერ ავდივარ და ჩავდივარ. და რაღაც მომენტში ისე გავიმწარებ ხოლმე, რომ თითის წვერებზე დავდივარ. სული მეწვის ხოლმე. ვაიმე, ვაიმე. და ეხლა ეს რა არის? აბა დაინახე, რა საყვარლობა ნახე. ანუ ეს არის თან ის თქოს, მოკლედ ეს არის რა? ეხლა ეს ესე უნდა ჩაიცვა? არა გოგო ეს. ანუ ეს არის ქუსლში, ქუსლში ჩასაცმელი, ესე რა, აი ესე. მაგალითად, კრემს ან რაღაცას რო წაისმევ რა, ანუ თუნდაც სამკურნალოს რა, ხო? მერე ვიცი ხოლმე რომ ნასკს ხო ამოვიცმევ რა, ანუ თუ ის ნასკი შეიშრებს ხო რა ნუ მოკლედ. აი სამაგისოდ, აი ქუსლს რომ მიასიკვდილებ, მერე შეგიძლია ეს ჩაიცვა. კრემი წაისვა, ჩაიცვა. ვნახოთ, არ ვიცი. დიდი არაფერი არ აღიდა, ყოველ შემთხვევაში ძალიან მაინტერესებდა როგორია. ორი ცალია, ნუ ორი იქნება ცალფეხა, არა. ესე იგი, თან ავღნიშნოთ, ეს მომეწონა. ჯერჯერობით. ესეც მომეწონა. ზმეიკიანი რა ვიყიდე ხალხმა? ჩანთა. ზმეიკა დავინახე, რო ვფიქრობდი რა ვიყიდე მეთქი, არ მახსოვდა. მეცე ჩემი ოთახი რომ ექნება ძვირფასად უნდა დავალაგო და რომელიც მიუახლოვდება ტერიტორიას აი ამების ასაღებად მივასიკვდილებ ექნება. კაი რა პაწაწინა არის. ეს მინდოდა მინდა არა, მინდა საჩუქრად. ეს არის საფერფლო. ძალიან საყვარლობა. ეს არის სხვათა შორის აქამდე არ ქონია ჩემს ამანატს, აი ეს ნიშანი. აი. და ვფიქრობდი რატო გავუკეთეს მეთქი, ანუ აქამდე არც მართლა არც ერთს არ ქონია. და რატო გააკეთეს მეთქი ნეტა? აი ეს გასატეხია. მე ნინო. დიდი არის და რაღაც კროქსია. ვიცი, ხო, ხო მანახე. მე რა საყვარლობა საფირფლი არის კროქსი, ბარბარა. იქაც ჩაალაგებ თან ნახვრეტებს. ხო, ანუ ამ ნახვრეტებშიც ჩაალაგებ სიგარეტს. ამას ლამაზად შევფუთავ და ისე წავუღებ საჩუქრად. მე მიყვარს, აი, არ ვიცი, გინდა რაც გინდა ის და არ ქვით. ის კი არა რომ სიტყვაზე უი და ძვირიანი ან ფული გენანება და იმიტომ არ ვყიდულობ ძვირიანებს, ანუ მაგიტო არა. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხოლმე სიმბოლურ საჩუქარს. თან ისეც გამოყენებაც, თან სიმბოლურ და რაღაცა მოკლედ. თან ბიუჯეტურიც, რა თქმა უნდა. ელემენტარული, უბრალოდ ეს არის ის, რომ გახსოვს. ჩავცვათ ამაში. ძალიან საყვარლობა არის ძალიან საფერი. ბარბარე, ესეთი ფრჩხილები რომ აყიდინე, ესეთები მაქვს. ვიცი. მქონდა ესენი, რატომ აყიდინე? სხვებიც ვიყიდე? აი, სულ ეს არა, სხვათა შორის მართლა კარგი ფრჩხილებია ესენი. გახსოვთ პირველად, რა ვიცი, გემახსოვრებათ ალბათ. აუ, არ მიყიდია. არ არის ესენი. ხო არიან ღირსები რომ უკან გაუგზავნო. აი ესეთი, აი, რძისფერი თუ რაც აქვია აი, ნახე. არ ნახე რა ვიცი, აი აი ხო, აი ხა ჩანს. ნუ ხო, არა არ მაქვს პრეტენზია, მაგრამ ესეთი მაქვს. აუ რატომ მეგონა რომ ის მეორე სხვებიც ვიყიდე? აი იმის ბრალი, აი მწუნკალასია იქ რომ ის მიწევს იქა რომ რაც არ მქონდა ისინი მომაყრებინა, აი ესაო ლამაზიაო. არა ცუდი არ არის, მაგრამ ის არ არის. ნუ ვინ არ ვიღაცაზე სხვაზე ვთქვი. ანუ ნახეთ, ანუ ცუდი არ არის. პრინციპში ვიხარ ნუ რაღაცა ვდაობ ეგეთია. მართლა ოღონდ. მე ესეთი ოთხკუთხედი ფრჩხილები ძალიან მომწონს და იდეალურად ჯდება ფრჩხილზე. ვა, ესენი სულ დიდებია. ესენი სულ ცერათითებისაა? ეს პატარა ცერასთვის. აი ეს დიდია ყველა თითისთვის. აქედან ყველაზე პატარა ყველა თითისთვის დიდია. ეს ცერას, აი ეს არის ცერისა, შეიძლება ესეც წავიდეს. ესეც, მოკლედ ეს არის ცერა. აშკარად. ანუ ნახეთ, ძალიან საყვარლობა რა მხრივ, იცით? ეს არის პატარებია. ეს ამისი, ეს ამისი, ქალო, ძალიან პატარები. ეს ვაიმე ნეკას არა აქვს. აი. ხო, სხვა შორის ის მე რაც მაქვს, სხვანაირებია. ეს აქ შეიძლება წავიდეს და ესენი აქ. კი. მოკლედ. კმაყოფილი ვარ. ტყუილად დავ ფრჩხილზე რო გაიკეთებ იგივეა. უბრალოდ არ დავკარგოთ. ამის ქლიბები ძალიან მომწონს, წებო მოყვება რა თქმა უნდა. ოღონდ წინაზე წებოები ბევრი მაქვს ნაყიდი. ეხლა ვნახოთ მოვრჩი თუ არა. არა, არ მოვრჩი, ჭურჭლის ტილო მაქვს ნაყიდი. მოკლედ, აქედან ავიღე ეს, აქედან ავიღე ეს, ქუსლების ავიღე, კროქსი ავიღე, ჩხილები ვნახე. კაბა მაქვს სანახავი, ჩანთა მაქვს სანახავი და ჭურჭლის ტილო მაქვს, ჭურჭლის ჯაჭვი მაქვს სანახავი. და ამ ჩანთას წესით პატარა ჩანთაც უნდა მოყოლოდა. არ ვნახავ მას ჯერ. აი მე ხახო ჯაჭვის პერანგი მიყიდია. ეხავე ჩავალ და დავაპრიალებ ქვაბ. ოღონდ ამით არ შეიძლება გაიხეხოს. იქ კი წერია ქვაბებისთვისაც შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი იმ ქვაბებს, რომელსაც არ შეიძლება რომ სახეხე გაუსვა და გაფუჭდება. იმისთვის წარბად არ შეიძლება. ხახო ჯაჭვის პერანგი მაქვს ნაყიდი. ვაიმე ესეთი პატარა, სად დავიჭირო ეს? აი ზომას უნდა დააკვიდე ქარო. ეხა ფეირი სად უნდა დავასხა? ჯაჭვი არ ჩემი. ანუ ჯაჭვის პერანგი ვიყიდე, ერთი, სამი ცალი, ოთხი ცალი რო ვიყიდო, შემიძლია ომში წავიდე. არა ეხა რას ვერჩი მე, ეხა როგორც ფრჩხილებზე რას ვერჩი? ანუ ხო, რა ვიცი. 1 2 3 4 5 6 7 წყება. 1 2 3 4 5 6 7. ანუ რას ვერჩი? არაფერს, რას ვერჩი? ისე რომ დაატოლო ზუსტად. მაგრამ სასაცილო რა არის, იცი? ეხა აქ შეხედეთ. ჩანს ეტყობა, აი ეს სად არის გადაფენილი, ანუ რა კოინაზეა გადაფენილი და აი მაგით მეთქი ძალიან დიდი იქნება გავფენე. აი ზომა. 10 სანტიმეტრი 10-ზე. ზუსტად. არა, აქ თვალები აი, რაზე შევცდი, ნახე როგორ უჭირავ. ანუ თითის წვერებით უჭირავ და რამხელაა. რეკლამაში არ აჯდება. მაგრამ ზომები იგივეა, რაც წერია და კარგი იყო რომ მენახა. ეს მე მგონი უფრო ნერვოზისთვის კაია სათამაშოდ. რა სიტყვით თქვენ? არ ეხა მოკლედ წავალ და დავტესტავ ყავის ჭიქამა გასადირო. ჯარი დაგეწოთ, ნახე როგორ აქვს გადაფენილი. ნახე ბანკაში. რა ვიცი. კაბას ვუყურებ და ვერ ვუყურებ ჯერ. მთელი ყველაზე ძვირი მაქვს კაბაში მიცებული ხარ ხოლმე მთელი 13 ლარი. ფერი ზუსტად იგივეა რაც იქ იყო ნაჩვენები. აა პატარა ჩანთა. მოდი ჩანთა ვნახოთ ჯერ ვიზუალურად არ მახსოვს როგორი ვიყიდე. ეს ახლა ანუ სულ გაიყიდაო. რა გაიყიდე ხახ რომ მანახეთ რა ვიყიდე. გაიყიდაო ხა მეუბნე სურათსაც არ მანახები. მოკლედ, არ მიხსნის, იმიტომ რომ გაიყიდაო. აი ეს არის, არ ვიცი რამდენად ჩანს. შავი ჩანთარი ოქროსფერი კანტებით. წესით. ნუ პატარათი როგორც ვხედავ და თეთრი შესაკრავთან თეთრი, ნუ მოკლედ. ესე იგი, როგორი მოთხოვნა ყოფილა ჩემს ჩანთაზე, რომ გაიყიდა. ნაზად ცოტა. გიდა რა შესითვავ, მე რა გაროადა. ე რა იქა. ეს ესეთი უნდა ყოფილიყო? კი. <laughs> შარს ვეძებ და გამყიდველი დამელოდება იმდენი ხანი, რომ აქედან ხურდა ამოვიღო და მივცე. აი ესე გოგო. ეხა ქოფული იყოს. მე რა კარგი არის, ნახეთ ხალხო. ძვირფასი. ბაწაწი. ბარბარე, აბა მოდი მოგეწონება? ნახე როგორი შეფუთვა აქვს ხალხო. მშვენიერ უბრალოდ დაიცა აბა ნაზად გავხსნა. ვაიმე რა საყვარლობაა. ანუ აქ ზმეიკებით იყო. ზმეიკებით არ უნდა ყოფილიყო მე მგონი. ზმეიკებით არის ქალო დააკვირდი. კი არ დავაკვირდი. აი ეს უნდა ავაყენო და მაგრა ვცემო, ხა არა ჩანს აი ეგ. რა? ყურისადა აქ. შიგნით ედება, აბა, ვაიმე ბარბარე, ეხლა მას თუ ყური არა აქვს. თუ მაგრად არ აქცემო. ბარბარე უნდა დაეშვა. ბარბარემ აიდინა. იქ ყურია აქ. და თუ ყურია აქ, ბოდიშს მოგიხდი ამდენი საზოგადოების წინაშე. ჯერ უნდა გავხსნა შულო ჩანთა ზოგადად. ანუ ამ ჩანთას რო ავიკიდებ, ხშირად არ უნდა გავხსნა. არ არის. მაგრამ ნახე განყოფილებები ერთი და ორი. ბარბარე ბოლო შანსი გაქვს. რა? ყური თუ არ არის. აი მე მთელი საზოგადოების წინაშე ბოდიში. ყური დევს. ვაიმე ყველაზე სასაცილო განახოთ ეხა უკვე ორი განყოფილება აქვს. ანუ აქაც ხო ორია. აქაც ორია. აქ კიდე აქვს ხალხო აქ. აი მე დედა რამხელა. მე რა სასაცილო აქ ნახეთ ხალხო. პირადობების და რაღაცეების. უი ხვალ ბარბარე ბაზრო მიდივართ არ დამავიწოს. ხვალე? ისა მაქვს ბარათი მაქვს ასაღები, შევუკვეთე, დამებლოკა ისე და აქ ჩავდებ. მოდი ამას აღარ შევკრავ და არ გამაფუჭო. აი ეს ცოტა ამას ცოტა უჭირს სხვათა შორის. რა შეიძლება წამოსვა ზეთი. ყაოტი. აი ეს ნახე რა რბილია. ანუ მაშინ იცი რას ვთქვა, უკანა მხარეს ვიხმარ. აი, მოდი ეს ჩაიდება? ეს რა თქმა უნდა. ნინო, გინდა გაჩუქო. ეს რატო აქ მაშინ? საკიდია, ქალო, ამ უშვერილი რა. აი. ნუ შეიძლება დავჭიდო, რა ვიცი, კაცმა იცი ერთ წუთი. ტელეფონები ჩაეტევა, power bank-ი ჩაეტევა. აი ეს როგორ გაუძლებს აი ეს? არა, მყარად აქვს ძალიან. მთელი რამდენი ლარი მაქვს მიცემული ამ ჩანთაში, ეხა გეტყვით, მოიცადე. შეკვეთები სად უნდა ვნახო? თქვენი შეკვეთები. მაგრამ არ მიჩვენებს ხო ისა რა ქვია? ხო, 7-ν 1. ანუ არა, ამას არ მიჩვენ, არ აი, მსგავსი ჩანთა 13 ლარი, არ მიმიცია 13 მე. არ მოტყუვდეთ, 7 ლარი მაქვს მიცემული. უი, კახო გრძელია. ეხა ეს ორ იმათ არის და შეიძლება შენ ზომაზე დააპატარაო. ვაიმე ძალიან მომწონს. ხა ხარისხზე ხა ნუ ვიტყვი ხა ტყავი და ჰუი და პრეტენზია არა მაქვს, მაგრამ კაია. ანუ მართლა კაია. ძვირფა მზად ვარ ქორწილისთვის, მთავარია კაბა მომირგოს. აა ეს რო ნახე უკვე გახურდა ეს და გაიხსნა კარგად. ეს ჩავდოთ. პარკში ჩავდებ კიდევ. ეს 200 ჯერ რო არ გავხსნა და მერე ხელებში რო არ შემრჩეს, მოდი იყოს. ალბათ ეს არ, მაგრამ ეს აი ეხა ეს უკვე გააბანძებთ. ჟარგონულ. ნუ ამას გავაჩუქებ. სავარაუდოდ მინუს მივყიდი ხუთ ლარად. ამის შეფასება? კი, მომეწონა. მაგრამ აი იმის ბრალია იქ რო წევს, მე სხვანაირი უნდა გამომეწერა. აი ეს ჩამოკონწიალებული რაღაცეები ჰქონდა ესეთი. ეგ ვაფშე არ უხდება. გაჩუნდი ხარ მე. მიველით მთავართან, ეს არ ჩამიდია. აი მე ხახ დაკოლული აქვს. აი ამდენჯერ ვიწერ, ხო შეიძლება თებურა მადგეს და რაღაცა მაჩუქოს. კროქსი მომეწონა. ჩემი ზომა იყო ემი. მაგრამ მოდი ემი არ გვინდა მეთქი, ჯერ ჩვენ დიეტას ხო ვდიეტობ და ელი გამოვიწე. ანუ ემზე ცოტა დიდი. ოდნავ. აუ ეს მომწონს. აი იქ ეგონება რაღაცა იქედან გამოწერილი. პრინციპში ჩინეთიდან არის თორემ. რას ერჩი ქალო? მართალი ხა ეს რა ადგილი არ ვიცი, მაგრამ არა ვიცი. ვაიმე გოგო არ იჭბუჭდება ეს ნაჭერი? აი მერე რა. ეხა ეს სანდო არის შუა ქორწილში არ მამძვრება? ექნება ნემსი და ძაფი დამჭირდეს ამის გასამაგრებლად. დააჭყრიალებს. ვაიმე ხა ხო ეს სანდო არის? ეს სანდო ესეთი გაღი გამოწერილი. იქ არ დავრჩი გაღიბებული. ნუ მოკლედ. ვაიმე ძალიან მემოკლება ხალხნო. რაღა მიწავ. ვაიმე მე მგონი შვილო XL უნდა გამამეწერა. ვაიმე ჩავიცმებ და დაგენახებთ. არა, ვერ დაგენახებით. ეხა იმდენი რამე მაცვი ეხა აბა უნდა რომ მაგრა შემციმდო. ანუ მეორე ვიდეოში გეტყვით, ჩემი გულის ტკივილი იქნება ესა თუ რა შეტევილი მომწონს ხალხო, ნაჭერიც ძალიან მომწონს. გასაუთოვებელი არ გაუთოვებიათ უბრალოდ. ეხლა ვნახოთ შიგნით რეზინი რა აქვს, ანუ აი ეგ შუაში წელში. არა, იმით აქვს, რეზინი არ არის. ელასტიური ძაფით არის შეკერილი. ანუ მთლიანობაში აი ეს, დაიცა განახოთ. აი მთლიანობაში ხა პრინციპში რას ვერჩი? კოჭებამდე არც უნდა ყოფილიყო, ნახეთ. ძალიან მხარეს, ძალიან მომწონს. აი ხა მოიცა, მოვატრიალებ და ისე განახებთ ეგ. აი ნახეთ. აი ეს. მთელი 9 ლარი მაქვს მიცემული ხალხო. ხო, ისა 13 იყო და მერე ფასის კორექტირება რო ისა, ვქენი 9 ლარად მოვიდა. ფერი არის იგივე. ისევ გამოქვდა ტელეფონი. ნახეთ, იგივე არის. ყველაფერს რო ისა ვქნათ, ისეც იგივეა. ანუ ვერ დავემდურები. ყველაფერი იგივეა. მთავარია ზომაში იგივე იყოს, რაც მე მინდა. მე ხალხო, მე მგონი იგივე არის. კიდე კაი ემი არ გამოვიძახე. გამოვიძახე. აუ, ამას დავტესტავ აუცილებლად. მანამდე წავალ და ყავის ჭიქას გავრეცხავ. ვნახოთ როგორ გაირეცხება და გეტყვით. ფეირი სად დაპასხა? აი ისედაც უბარაქოლდება ამოდენა ფეირი. ამოდენა ჭუჭულდა აქ სად დავასხა ფეირი? ისე უნდა ვქნა? ეს ხო ნუ დასველდება თუ. ესე იზავ რა. ძალიან მაინტერესებს სამი კმაყოფილი არის ვინმე? ზოგადად ეს უნდა წამეკითხა მაშინ სანამ ვიყიდდი. უფრო კაი იქნებოდა.. შეფასებები წავიკითხოთ. სად არის? არ არის ხალხ, ნუ ვაიმე შეფასებას მე მელოდებიან პირველს. ვაიმე რა ვიყიდე. შეძენილი ერთი ცალი, ერთი ცალი. ანუ არავის არ დაუწერია. არ გირჩევთო ხალხნო. ძალიან ბევრი ენდობა მაასო, მეც ვენდობოდი ჩემს თავს, მაგრამ როდესაც ეს ნივთი მივიღე, მივხვდი რომ მოტყუებული ვიყავ ვაიმე და მთელი ლარი და 20 თეთრი ღი. მარტივი ლითონის ბურთები ერთმანეთზეა დამოკიდებული. არაფერი მაგიური, არაფერი არ გირჩევთ. უკან დაბრუნება რა. ეხლავე გავგზავნი უკან. დამიფრუნოთ ჩემი ლარნახევარი. მოიცა რა მივეცი ერთი ვნახო. მოიცა? ხო რა, ანუ ფასის კორექტირებას რო აკეთებთ, მერე ესე მოდის. მართლა კარგია, მართლა მოწონს. ეხლა ეს რაღაცეები მოვიხსნა, ხალხო, ესე არ დამრჩეს ვიღაც, არავინ. ესე ძალიან მეწონა, აი ძალიან. ამას ახვალებ უყიდი რამე ყუთს ან რაღაცას და ლამაზად ჩავდებ და ლამაზად მოვუფურთავ. ძალიან ცეკველობა, პლასმასი არ არის. ანუ მაგის მეშინოდა რომ პლასმასი არ იყოს, თქო, მაგრამ არ არის პლასმასი. მე მგონი. არა. ნინო, აბა წადი სიგარეტი მოიგებს. ანუ პლასმასს არ გავს თითქოს. ესე იგი, ხა ამის შეფასებაც უნდა წამაკითხინოთ, იმდენ იზავთ თქვენ. არაა პრობლემა ეხლავე. აი, იგივენაირი არის. ცეცხლგამძლე პიპი მასალის პროდუქცია. პიპი რა არის ხალხო? პიპი მასალაო. თქვენი შეკვეთები. ერთ წამი შავს ვნახავ. ეხლა ვნახავ. E B S პლასტიკური. რაღაცა მასალაა. გამძლე პლასტიკური. აი, მე აქ რეები უწერია ხან. ანუ აქ ხო უწერია სახლის და ოფისის დეკორი. უნიკალური სასაჩუქრე კაცების და ქალებისთვის გამძლე რაღაცა მასალის, პლასტიკა მასალის რაღაცა მოკლედ ცეცხლგამძლე ყოფილა რა. ეხა ბოლოში ნახეთ რა უწერია, სერიო დასხედით. კბილის დამჭერი აბაზანისთვის, კბილის დამჭერი შავი, კბილის დამჭერი აბაზანისთვის, კბილის დამჭერი შავი. აბაზანისთვის შავი, რა კბილის დამჭერი ხალხო? ნამდვილად საფერფლია შვილო? კი, საფერფლია ხალხო, აჰა. აი განახებთ. ოღონდ აქ როგორი ხატია. პრინციპში ისეთია. კი. ისეთი. პრიალა, მშვენიერი, ლამაზი. ნუ მოკლედ. მთლიანობაში უნდა ითქვას ის, რომ კმაყოფილი ვარ მართლა ოღონდ. კაბაზე მერე გეტყვით. კარგად, მომავალ ვიდეომდე.